კვესო. დასკვნები. კვესოს ისინი სინკვესები თუ რა ქვია? კვესოს სინკვესები. თუ შეიძლება აი გაზაფხული მოიტყვანას ამბავია, ხო? გაუშვით კვესო. ეჭვი აღარ მეპარება, რომ ივანიშვილმა ყველაფერთან ერთად წაგვართვა გაზაფხულიც. ხო და რაღაც მგონია, რომ მოჯადოებულ ზღაპარში ვართ და სანამ ამ კაცს არ მოვიშორებთ, აი მზეს, სითბოს, გაზაფხულს და ვერაფერს კარგს ვერ დავიბრუნებთ. ხო და კოლექტიური გამოლოცვა ტარდება ხვალ, 26 მაისს, თავისუფლების დღეს. თავისუფლებასთან ერთად დავიბრუნოთ გაზაფხულიც. მლოცველი ვინ არის? ამის გამომლოცველი აი ნახეთ ეხა ვინ არის. გაზაფხულის მოტყვა და ვინ იცის კარგად აი ნახეთ ეხა. და გაზაფხული მოიტყვანა ფლეშმობმა, რომელიც ტექნიკურ უნივერსიტეტ და გაზაფხული მოიტყვანა. უკაცრავად, ჩვენი ბრალი არ არის. ჩვენი ბრალი არ არის. ძალიან მაგარია რა, აქ არა გვაქვს არაფერი. ეს დაუბრუნებთ მაგათ გაზაფხულს. რაღაცა მე მგონი ერთი კომენტარიც მქონდა აქ რა, მაგ სახლში რომ ცხოვრობ, ჭიათურის ბინაში გარდაცვალე ალბათ. კურტკას რო იცვევს და მიტინგზე რო მიდის, ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია ეს რა. აა კარგით, ეხა გლავნი რა, აი რა ვიცი, ეს გოგო რო ყავთ ესე მაგარი. აი ბევრი მთელი დღე შეგიძლია აქ იძახო და არ გაჩერდე. თუ შეიძლება აი სალამური ქალი ძალიან მაგარია რა, გაუშვით. სხვათა შორის გია, ამ გოგოს საუბარს ისევ ჯობია, რომ მიშა მაგარია დასწვინოს, ოღონდ მართლა ამბობდა. კიდე მთავარი პრობლემა რა არის, იცი? მართლა მინდა გკითხო შენც, იმიტომ რომ აი შენი აზრიც ძალიან მნიშვნელოვანია. აი რაღაცა დეგენერატობებს რო წერს უკაცრავად, რაღაცა ფილტრით დიდი ტუჩები რო ადევს და რაღაცა ვითომ რუსულ ანუ ვინმემ უთხრა რომ კარგად ხუმრობს და იმიტომ თუ აი ვინ აჯერებს ამას? შიგნით ეტყობა ევნებიან მაგას. ეგ არის რომ შიგნით მაგათ ნიჭზე ხო ისე ლეგენდები დადის. და ეს რო კრეატიულ რაღაცეებს იგონებს, ისინი უწონებენ ლისა. იმიტომ რომ უხარია გამოდის და ეგრე ამბობ ესენი მობრუნებობ კი ერთმანეთს ჩაკლავენ ესენი ჩვეულებრივ. და მე რომ მე იმას მეუბნე დეჩები მეუბნებოდა სანამ გარდაიცვლებოდა რა ხო კაი ხანი აქ და ეს რო ნახა რა და რაღაც ეს რო ბაზრობს და ვითომ რუსს და რაღაცა რა ეს გოგო ნანიბრეგვად ეს ბაძავს. აი ეს გადავირიე. არის ამაში. არის რაღაცა ჭეშმარიტება სიმართლის მარცვალი ხო? მაგარია. არა მე ძალიან მძიმეა კი არა ეს გოგო არის. ხო. თავისი აი გინდა ესე ხო აი ეს მართლა სალამური უნდა ეჭიროს ამ ხალხში რატო იმიტომ რომ აი თავისი აი კიდე რაღაცა ვნახე ამ გოგოს რომ სადღაც დადის და გამოკითხვებს ატარებს ოღონდ ნუ აი როგორ გოიმური კითხვებით არის წარმოდგენილი და თავის თავსვე პასუხობს ოღონდ და აი ან იმას ვინ უწერს. კარგი დამწერი გავიქნებ. ამან ხო წაიკითხა, კაი წაიკითხა. ვიღაცამ ხო დაამონტაჟა და გაუშვა ეს ეთერში თავის არხზე, ხო? ხო. ძალიან მაგარი, არა, სალამურა. სალამური. სალამურა. სალამურს მივაწვეთ მეტი. უყვარს სალამური. ერთ დღეს გავუშვით ეს ვიდეო, ძალიან მაგარია რა. სალამურას ვიდეო გავუშვით. იმას კი ჯობია რა. თვალები რა. ძალიან მაგარია. მიშა მაგარია. მაგარია. კარგი ხარ. ესეთებს ეძახდა კაროჟნას. კარგი ხარ, ვიქტორ, კარგი ხარ, კარგი.